რამდენად განვითარებულია საქართველოში პრემიუმ ბნები და ვინ არის მომხმარებელი. როგორც დავაანონსეთ, გადაცემის მეორე ნაწილში პრემიუმ მშენებლობაზე და მისი განვითარების პოტენციალზე ვსაუბრობთ და სტუდიაში ვსტუმრობთ ბექა ფაშალიშვილს, ვილა რეზიდენსი ჰოლდინგის გაყიდვების გუნდის ხელმძღვანელს, უჩა ქართველიშვილს, კომპანია სიმეტრიას დირექტორს და თინათინ ჯაფარიძეს, ნამაი ვაკეს გაყიდვების მენეჯერს მოგესალმებით. მადლობა სტუმრობისთვის. ესე იგი, პრემიუმ მშენებლობა არის ესეთი საკმაოდ გავრცელებული ფრაზა და დღეს გვინდა რომ პირველ რიგში ვისაუბროთ თქვენი გადმოსახედიდან რას ნიშნავს რეალურად პრემიუმ მშენებლობა. თუ გინდათ უჩა თქვენგან დავიწყოთ და მოკლედ რომ გაგვიზიაროთ. გამარჯობა კიდევ ერთხელ და მადლობა მოწვევისთვის. დაგითახვები გუგა, საერთოდ გაცვდა ეს ფრაზა პრემიუმი ძალიან ბევრ ობიექტს ეწოდება და გამოიყენება ხშირად კომუნიკაციაში. თუმცა ჩვენი შეხედულებით და ჩვენი აზრით სიმეტრია პარკი კონკრეტულად ჩვენი პროექტი, რასაც გუნჩი გულიდასულით ფიქრობთ, რომ არის პრემიუმი თავის კონცეფციიდან შინაარსთან გამომდინარე, გულისხმობს იმას, რომ პრემიუმი გარდა მშენებლობის ნაწილის, რა თქმა უნდა, ხარისხობრივად აუცილებლად შეესაბამება სეგმენტის მოთხოვნებს, თავის მხრივ არის კონცეფცია, რაც მოიცავს პირველ რიგში ლოკაციის ადგილს, იმიტომ რომ პრემიუმი ვერ იქნება მეორე ხარისხოვან ლოკაციაზე, პირველ რიგში განსაზღვრავს ლოკაცია და შემდეგ კონცეფცია, საერთო სივრცეები, რეკრეაციული ზონები, დღეს რაც არის მოთხოვნილი, საბავშვო სივრცეები, საოფისე ქოვორკინგი, და ყველა მივეჩვიეთ პანდემიის პერიოდში სამუშაო სივრცე საჭიროა და პრემიუმში ეს ყველაფერი გათვალისწინებული უნდა იყოს. ასევე ხარისხობრივად მნიშვნელოვანია, რომ უკვე საქართველოში წამოვიდა თანამედროვე და ევროპული, ასე რომ ვთქვათ, ხარისხის საიზოლაციო მასალები და პირველ რიგში რაც ყოველთვის ქართულ ბაზარზე პრობლემა იყო, მეზობლებს შორის ხმის იზოლაცია და რა თქმა უნდა ენერგო ეფექტურობა, რაც დღევანდელი 21 საუკუნეში უკვე თანამედროვე მშენებლობის გამოწვევაა და პრემიუმში განსაკუთრებით უნდა იგრძნობოდეს ეს ყველაფერი. თინა, რა არის თქვენთვის, ნამაი ვაკესთვის ამ შემთხვევაში პრემიუმ სეგმენტი რაში გამოიხატება და რა ტიპის კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს? თქვენ რა ტიპის კრიტერიუმებს აკმაყოფილებთ თქვენს პროექტში? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა მოწვევისათვის. ვეთანხმები, რა თქმა უნდა, პრემიუმთან დაკავშირებულა ყველა, ასე ვთქვათ, მოსაზრებას. ასევე მნიშვნელოვანი არის თვითონ შესრულებული სამუშაოს ხარისხი და კონტროლი, რასაც ვთავაზობთ, იმიტომ რომ არის საუბარი რასაკვირველი არის ხარისხიან მასალებზე, არის გადაწყვეტილებებზე, საინჟინრო, ასე ვთქვათ, ყველაფერი, რასაც ვიყენებთ, მაგრამ აუცილებელი და მნიშვნელოვანი არის ამ ყველაფრის კონტროლი, გუნდი, რომელიც ამ ყველაფერს აკეთებს და პირველ რიგში, რა თქმა უნდა, უნდა გავითვალისწინოთ მომხმარებელი და მათი სურვილები და მოთხოვნები. სწორედ იყო აღნიშნული, რომ პანდემიაში შემდგომ შეიცვალა ზოგადად დამოკიდებულება პრემიუმ ხარისხთან და არა მარტო პრემიუმთან დაკავშირებით, ვინაიდან სახლმა უფრო მეტი დატვირთვა და დანიშნულება შეიძინა, ანუ უნდა იყოს უფრო მეტად კომფორტული, უფრო მყუდრო, უფრო მშვიდი წყნარი გარემო, რასაკვირველი ამას ქმნის პირველ რიგში ლოკაცია, მშვიდი სუფთა ჰაერი გარემო, ხედები და ასე შემდეგ, გამოყენებული მასალები, რა თქმა უნდა, ევროპული მაღალი ხარისხის მასალები და შემდგომში უკვე შესრულებული სამუშაოს კონტროლი. ვილა რეზიდენციისთვის ამ შემთხვევაში პრემიუმ მშენებლობა ერთ-ერთი პირველი პროექტი ალბათ, რომელიც ამ კრიტერიუმ შეიძლება ითქვას აკმაყოფილებდეს, რას ითვალისწინებთ მშენებლობისას? პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით ყოველთვის ესეთ გადაცემებს, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია, რომ მომხმარებლის აი გადმოსახედის გაზრდა, ის კრიტერიუმები, რითაც უნდა შეაფასოს და მასზე ვეზრუნოთ, ეს აუცილებელია, იმიტომ რომ ჩვენს გვეხმარება მეორე პროდუქტის გაყიდვაში, იმიტომ რომ მომხმარებელი სწორად ხვდება რა არის პრემიუმი და რა არ არის პრემიუმი. უშუალოდ ჩვენს პროდუქტზე თუ ვისაუბრებთ, ორ რაღაცას გამომიჯნავდი, რომ პროექტი, მაგალითად პრემიუმი და თვითონ სამშენებლო ხარისხის კუთხით პრემიუმის მშენებლობა, ორი სხვადასხვა მომენტი. პროექტი კიდე დამატებით კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს, როგორც მაგალითად უნდა ხედი არის ქალაქზე, როგორც სუფთა ჰაერია, ეკოლოგია, ის რაც ადამიანის ხელის ჩარევით ვერ მოხერხდება, რაც ბუნებისგან არსებობს და ურბანულ განვითარებაში ჩვენ თვითონ ხელს როუწყოთ ქალაქის სწორად განვითარებას. ამის გარდა თუ მაინცდამაინც დააკონკრეტებით, როგორია პრემიუმ ხარისხის მშენებლობა, რა თქმა უნდა, ხარისხი არის პირველ რიგში ყველაზე მნიშვნელოვანი სამშენებლო მასალების ხარისხი, დღესდღეობით ერთ-ერთი მნიშვნელოვანია, ვიცით, რომ საქართველო სეისმურად მგრძნობიარე ზონაშია, როგორი ფუნდამენტია, რამდენად ასახობს თანამედროვე სტანდარტებს მაკუთხით, როგორი არქიტექტურული ვიზუალი აქვს, ესეც მნიშვნელოვანია, როგორი მოპირკეთება და ფასადია ჩვენთან პროექტში, მაგალითად არანაირ ბლოკი არ გამოიყენება, მაგრამ მონოლითური მშენებლობაა, კლიანად შედატიხრებისთვის გამოვიყენებთ ხოლოდ ბლოკს და ამ კუთხით სეისმურად ძალიან მაღალ დონეზე ვართ დაცულები, ამასაც იმიტომ უფრო გავრცელებულია ამ ტრაგედიიდან და გამომდინარე ძალიან საკმაოდ სენსიტიური თემაა, კი ბატონო. იგივე ფანჯრები, მის იზოლაცია, რომელიც უკვე ჩემმა კოლეგებმა აქ ახსენეს, ასევე მნიშვნელოვანია, როგორი ვიზუალი აქვს, ეგეც უკვე ვახსენეთ და თუნდაც ალუმინის კარფანჯარა იქნება,
თუ ნებისმიერის გარემო, რასაც სადაც ეს უნდა აშენდეს, ამ ყველაფერს მთლიანობაში პასუხობს ჩვენი პროექტი. რამდენად კარგად ესმით ეს ყველაფერი საქართველოში პროექტების განხორციელებისას, როცა ვეძახით ამ თუ იმ კონკრეტულ შენობას პრემიუმ სექტორში? ისეთ როგორ არის, აი თუ გადავხედავთ ჩვენი მომხმარებლის დამოკიდებულებას წლებთან ერთად, მისი ეს გადმოსახედი და კრიტერიუმები რა თქმა უნდა შეიცვალა. რა ჩვენ 13 წელია რეალურად ბაზარზე ვართ და 13 წლის განმავლობაში არაერთი კვლევა გავიკეთებია, რომ მაგალითად მივხვდეთ მათთვის რა არის ეს პრემიალური ხარისხი. პირველ რიგში ამოვდივართ იქედან, რომ ქალაქიდან შორს არ უნდა ვიყოთ ხა და აქედან გამომდინარე ჩვენი პროექტი მაგალითად თავისუფლების მოედნიდან თუ ავიღებთ კრიტერიუმს მანძილის თანახმად, თვალსაზრისით 6 კილომეტრში მდებარეობთ, ძველი თბილისთან მაგალითად 4 კილომეტრში. დაბალი განაშენიანება რო არის, ეს მათთვის მნიშვნელოვანია. სართულზე რამდენი ბინა არის, ამასაც დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ჩვენ კატეგორიულად არ მივასალმებით კორიდორულ სისტემას, რომ მაგალითად ლიფტი იყოს ყოველთვის საკმარისი. ისე დეტალებზე ჩავედით მაგ კუთხით, რომ მაგალითად ჩვენი მობინადრები ყოველთვის ახტოვანებულები არიან და ხშირად აღნიშნავენ, რომ ისინი თანხას, რასაც იხდიან, უფრო დიდ რაღაცას ღებულობენ, ვიდრე ის თანხა, რაც ახლა არის გადახდილი. იმიტომ რომ ის ეკოლოგიურად სუფთა გარემო და წანესი ვიცით, რომ დიპლომატიური გარემო და ამ შემთხვევაში უსაფრთხოების გარანტიაც არის 12 საელჩოა ჩვენს ირგვლივ და ის ინფრასტრუქტურა სხვადასხვა ჰექტარზე გაშენებული წიწოვანი მცენარეები და ხეები გვაქვს და ის დეტალებს კი გავთვალეთ, რომ არც ერთი არ არის ალერგიული ყვავილობისას. ამიტომ ამ დეტალებს რო აკვირდებიან და მე როკე შედარებით ანალიზს აკეთებენ სხვა პროექტებთან მიმართებაში, რა თქმა უნდა ხვდებიან, რომ არის პრემიალური მაგნაწილში. სერვისთან დაკავშირებით როგორი მდგომარეობაა, იუჩა თქვენ თან მექნება შეკითხვა. ერთი არის, რომ პრემიალური მშენებლობა პირობითაც სამშენებლო მასალებით, ალოკაციით, თუმცა შემდეგ ძალიან მნიშვნელოვანია უკვე ცხოვრების პროცესში როგორ სერვისი იღებენ. აქ რა სერვისები არის დღეს ბაზარზე, ან რა შეიძლება რომ მივაწოდოთ იმ სეგმენტს, ვისთვისაც პრემიუმ ხარისხის, რეალურად პრემიუმ ხარისხი მნიშვნელოვანია? კი ბატონო, სერვისები იდეაში ყველა პროექტს რა თქმა უნდა თავის რაღაც ლოკაციიდან და ესო პროექტის მასშტაბურობიდან გამომდინარე სხვადასხვა. თუმცა ჩვენ შემთხვევაში იდეაში კვლევიდან გამომდინარე და ისე ჩვენ სეგმენტზე მორგებული საჭიროებიდან გამომდინარე დავგეგმეთ, რა იყო მათ საოცლებელი ცხოვრების წესი, რაც უნდა ქონოდა. როგორც ვახსენე, უკვე აუცილებელია ძალიან, რომ სამუშაო სივრცე კონდეს, იმიტომ რომ სახლში ყოველ გარდა იმისა, რომ შეიძლება ფართი კონდეს, არ იყოს სამუშაო გარემო და გირჩევნოდეს რაღაც ცალკე გამოყოფილ სივრცეში მუშაობა, ასევე ბავშვების ცალკე რაღაც საერთო ზონა, სადაც სამეზობლოს ბავშვები შეიძლება შეიკრიბონ და ერთმანეთს გაუზიარონ, რაც თამაშები თუ ემოციები, იმიტომ რომ შეიძლება ყოველას ინდივიდუალურად სახლში მოპატიჟება ძალიან რთულია დღემდე რთულ და სტრესულ გარემოში. ამასთან ერთად, რა თქმა უნდა, ფოიე, სადაც სტუმარს მიიღებ, არამარტო რაღაცას სტუმ პირად სტუმარს და ოჯახში, ასევე რაღაც საქმიანი სტუმარი შეიძლება მიიღო და იქვე გადაწყვეტოს რაღაც საკითხები. ამასთან ერთად, სავარჯიშო სივრცე, რაც დღეს უკვე 21 საუკუნეში საქმიანი ადამიანისთვის ძალიან რთულია, რომ იმოძრაოს და ხშირად მიწევს მაგიდასთან შედომა. ამიტომ აუცილებელია სავარჯიშო სივრცე, არამარტო ტრენაჟორების მიმართულებით, ასევე იოგა, სპა და უკვე ჩვენ ვაწარმოებთ სხვადასხვა სპა კოორდინატორ კომპანიებთან ურთიერთობას, რომ კონდეს რაღაცა ცალკე ოფისი. და ყოველ პატრონობას და სერვის ამ შემთხვევაში თავად კომპანია იღებს საკუთარ თავზე, თუ მართვაში გადაეცემა სხვა. მარტო პარტნიორი კომპანია იყოს, უკვე ადაპტირებული ვართ ამ ამბავში, სხვა პროექტებში განხორციელებული გვაქვს, წინასწარ ეტაპობრივად ხდება ეს, რადგან პროექტის დასრულებამდე და შემდეგ არაფერ დასრულებამდე რამდენიმე დიდი ხნის პერიოდში რჩებით პროექტში, რომ ხარისხის გარანტორები ვიყოთ, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ინფრასტრუქტურა თუ შექმნენ და შემდეგ არ მოხდა შესაბამის მოვლა პატრონობა, ძალიან მალე უფასურდება და ფუჭდება. ამიტომ ჩვენ ბევრ სხვა ნიუანსში, როცა გამოსულათ პროექტიდან, მივრუნებულვართ თავიდან დაგვიანერგია, თავიდან დახმარებიათ, რომ ეს ყველაფერი ადგენ იყო. ეს ჩვენთვის სიმეტრიისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია. რამდენად მომგებიანია პრემიალურ მშენებლობაში ინვესტიციის ჩადება? აი თუ შევადარებთ სხვა კლასებს, არ ვიცი, საშუალოს დაბალ მედიუმს, აი პრემიუმში თუ არის ამ კუთხით განსხვავება, რამდენად უღირთ ინვესტორებს, კომპანიებს ამ მიმართულებით პროექტების განხორციელება? იმიტომ რომ ბევრი მომენტისგან შედგება, ხო? ბევრი კრიტერიუმი უნდა დააკმაყოფილოთ, შემდგომ მართვა უნდა იყოს და ასე შემდეგ. რა სემყარება ეს? ჩვენი შეხედულებით ეს არ არის რაღაც სეგმენტზე მორგებული მარჟიანობა, ზოგადად პროექტის მომგებიანობა ვერ იქნება სეგმენტზე გათვლილი. ყველა პროექტს თავისი ინდივიდუალური მარჟა, მომგებიანობა აქვს და ეს პირველ რიგში უნდა იყოს. პროექტს ვერ დაიწყებ პრემიუმ ლოკაციაზე, ვერ დაიწყებ ეკონომ პროექტს, ძალიან რთული იქნება ამ მიწის ღირებულების ამოღება. შესაბამისად, თუ პროექტი სწორად იქნება დაეგმილი, როგორც პრემიუმი, ასევე არაპრემიუმი, იმის მარჟიანობის განსაზღვრა აქედან ხდება. ძალიან ხშირად არის, რომ პრემიუმი, პრემიალური პროექტი უფრო მომგებიანია ვიდრე არაპრემიალური. რო თუ თავისწოზე იმ სეგმენტს კონკრეტულად მოარგებ და ჩვენ კი ყოველთვის ესე ვიწყებთ, რომ აუცილებლად ჯერ ვიგებთ, ვინ არის ამ კონკრეტული ლოკაციის მომხმარებელი და კონცეფციას ამის შემდეგ გეგმავთ უკვე კონკრეტულად ადამიანებზე დასული სურვილი
გამოვლენებიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, უკვე მომგებიანობა სხვანაირი ხდება. თუ არაპრემიალურ შეწყობილა, რომ არასტორით დაგვარების შემთხვევაში გვინახავს თბილისში ფატალური შედეგები, შესაბამისად სეგმენტად ამას ვერ დავყოფთ. ვინ არიან მომხმარებლები, ვინ წყიდულს? ნამაი ვაკეში მაგალითად ვინ ინტერესდება ამ პროექტით? ჩვენი პროექტის დაინტერესებული მომხმარებლები არიან არა მარტო ქართველები და საქართველოში მცხოვრები ოჯახები და ასე ვთქვათ ადამიანები, ასევე ემიგრანტები, რომელიც არიან ჩვენი ქვეყნის ფარგლებს გარეთ გასული და მათაც ძალიან კარგად იციან რა არის ხარისხი, ევროპული ხარისხი, საუკეთესო მასალები. ასევე ყავს 11 ნაციონალობის მაცხოვრებელი უკვე ჩვენს კომპლექსში. შესაბამისად, ზუსტად ეს არის ჩვენთვისაც განსაზღვრელი, რომ ზუსტად მათ იციან სწორედ და ისინი საზღვრავენ, რა არის მათთვის მნიშვნელოვანი. ისინი უკვე მიჩვეულები არიან, ანუ მათთვის ეს არის უკვე ჩვეულებრივი ცხოვრების წესი, ანუ ეს პრემიალური მათთვის არის უკვე გასაგები და მათ ენაზე არის. შესაბამისად, როდესაც მოდიან ჩვენთან ხვდებათ, ანუ როგორც თქვით, დახურული კომპლექსი, 76 ბინა არის მხოლოდ და ეს არის ერთგვარი გათანა მოდროებული ძველი თბილისური ეზოს მსგავსი ტიპის საცხოვრებელი კომპლექსი, სადაც არის დახურული გამწვანებული შიდა ეზო და ზუსტად აი ამ სერვისში, რასაც საუბრობდნენ, წეღან იყო ესეც, რომ ეს სერვისიც მოიცავს შემდგომში ზუსტად აი ამ კომპლექსის სრულ მომსახურებას და შენახვას, ვინაიდან აუცილებელი და მნიშვნელოვანი არის, რომ ესეც დაინერგოს სამომავლოდ, რომ ადამიანი როდესაც ყიდულობს უძრავ ქონებას, არა მარტო თავის უძრავ ქონებას, არამედ ყიდულობს მთლიანად იმ გარემოს და იმ ყველაფერს, რაც მოიცავს აი მშენებლობას და კომპლექსში. შესაბამისად, აუცილებელი ამ ყველაფრის სერვისი, შენახვა და შემდგომი მომსახურება. ალბათ განსხვავდება კვადრატულობაც, ხო, რაც პრემიალურ მშენებლობაში ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს ბინების მოცულობა, არ იქნება ალბათ მცირე რაოდენობა, მცირე კვადრატულობა. თქვენ შემთხვევაში რა არის მინიმალური ფართი? კი ბატონო, ანუ ვიცით როგორ არის, ზოგადად აი ამ შემთხვევაში წეგან იყო საუბარი, რომ პრემიალურზე როცა ვსაუბრობთ, არ არის მხოლოდ ის, რომ თქვათ ფართებთან დაკავშირებით, რომ უფრო დიდი ფართები, უფრო დიდი ოჯახებისთვის. ჩვენ შემთხვევაში შევთავაზებთ ნებისმიერი ტიპის მომხმარებელს, ნებისმიერი ფართი პრემიუმ ხარისხით. აქედან გამომდინარე, კვადრატულობები იწყებოდა 60 კვადრატულიდან, ერთსაძინებლიანები იყო როგორც 80-დან 100 კვადრატამდე, ასევე 400 კვადრატულის ფარგლებში. შესაბამისად, ყველას მოთხოვნები დაუკმაყოფილია, ესე ვთქვათ, პრემიუმ ხარისხით. ბაზარი რამდენად მზარდია? ან როგორი დინამიკა თქვენ შემთხვევაში, იმიტომ რომ თქვენი პროექტი საკმაოდ მოცულობითია, დიდი ხანია ყველაფერს აკეთებთ და რა ხდება ბაზარზე? იზრდება მომხმარებლის რაოდენობა, თუნდაც ქართველის, თუ მოკლედ როგორი მდგომარეობა? მოთხოვნა საკმაოდ დიდია. ჩვენი სამშენებლო პროგრესი თუ შევხედავთ, ხო, მშენებლობა არ არის იმდონემდე მისული, მაგრამ თუნდაც დაამთავრდეს კონკრეტული სამშენებლო ობიექტები წელწად ნახევარში და ბინების 96% გაყიდული. ანუ ჩვენ ხედავთ კორელაცია როგორი არის, რომ ანუ მოთხოვნა აჭარბებს და პირიქით მშენებლობა ვერ ესწრება კონკრეტულად ამ მიწოდებას. ეს არის იმის მანიშნებელი, რომ პრემიალური ხაზი თუ კი აქამდე იყო რაღაც განწყობები, რომ შეიძლება ძვირია, ვიღაც არ ქონის ამის შესაძლებლობა, აბსოლუტურად არ ეთანხმება იმ მოთხოვნას, რაც დღესდღეობით არის ბაზარზე, იმიტომ რომ იშვიათად არის ერთ ტერიტორიაზე, ერთ ადგილზე მასშტაბური განაშენების საცხოვრებელი კომპლექსები. ძალიან ცოტა არის, შეიძლება თითქოს ჩამოთვალოთ. მათ შორის, როდესაც ჩვენ ვაშენებთ სკოლას და ბაღს, როდესაც ისეთი ინოვაციური აუზი გაქვს 45 მეტრიანი თავის ხელოვნური ტალღებითა და ოქროსქვიშის სანაპიროთი, სუფთა საკურორტო კრიტერიუმებს თავიდან ბოლომდე აკმაყოფილებს, რაც თბილისში ძალიან ცოტა არის. პლუს ამას, როდესაც ხედავ, რომ სუფთა ჰაერი გაქვს, ხედავ, რომ ანუ ნებისმიერი განაშენიანება, რომელიც 5-6 სართულიანია და ხედი გაქვს პანორამული ქალაქზე, რა თქმა უნდა, დამატებით ინტერესი წვევს არა მარტო საქართველოში, არამედ საზღვრებს გარეთაც. პირველ რიგში, ალბათ, ბრენდის ცნობადობა უნდა იყოს საკმაოდ დიდი და აქედან გამომდინარე ეს მოთხოვნაც, რაც ამის პრობლემა ნამდვილად დარგვაქვს და ეთყობა რეალურად გაყიდვებსაც. გარდამტეხი რა იყო? გარდა ბრენდის ცნობადობისაც, ეგან თქვით, რომ თავიდან ფიქრობდნენ, რომ ცოტა ძვირია, მაგრამ თითქოს ეს აღარ არსებობს, ეს ბარი. რა იყო ესეთი გარდამტეხი მომენტი, როდესაც მომხმარებლებმა თქვეს, რომ შეიძლება ძვირია, მაგრამ ინფრასტრუქტურა და ის სერვისები, რომელიც ეგან თქვენ ახსენეთ. ანუ ჩვენი პროექტი მაქსიმალურად და მასშტაბურია, რეალურად 20 ჰექტარისგან შედგება და სხვა ნებისმიერი თუ კი რაიმე ინვესტიციის ჩადება უნდა ადამიანს, ჩვენ ვაძლევთ რემონტის საშუალებას, გაქირავების საშუალებას, კომერციული ფართები გვაქვს, ანუ coworking ზონები, რომელიც უკვე რეალურად ახსენეს. ანუ ნებისმიერი, რაც შეიძლება ადამიანს ერთ სივრცეში ჭირდებოს, ერთგვარი აი community ტიპის გარემო შევქმენით და ეს ყველაფერი თავისი თვალით ნახეს და შემდეგ კიდე უფრო დიდი სტიმული გაჩნდა. ჩვენი პირველი უპირატესობა, რომელიც 13 წლის წინ ჯერ კიდე დავიწყეთ, იყო ის, რომ ჯერ არ დავპირდეთ და მე არ ავაშენოთ. პირველ რიგში ჯერ გავაკეთეთ ინფრასტრუქტურა და ამით მომხმარებელს ვეუბნებით, რომ თქვენ რომ გადმოხვალთ ჩვენთან საცხოვრებლად, ის კი არ რომ მე აგიშენებთ. ეს ყველაფერი უკვე გაქვთ თქვენი თვალით, შეგიძლიათ ნახოთ, სანამ ხელშეკრულებას გააფორმებთ და სანამ რაიმე ინფრასტრუქტურას თავი საკუთარი თვალით შეხედავთ, ყველაფერს ჩვენ დაგახვედრებთ, რომ თქვენ უკვე რომ გადმოხვალთ უკვე აქ აყო
გამოყოლებული მცენარეები დაგხვდება, ჩtildeში შეგიძლიათ დაისვენოთ. ანუ ჩვენ რასაც ვეუბნებით, ჯერ ვასრულებთ და შემდეგ უკვე მათი ნდობის მანდატი ჩვენთან იმდენად დიდია, რომ ამის განცდა რომ ან ნდობა არ არის, ან ხარისხი არ არის, ან კონკრეტული მასალები არ არის, უკვე აშენებული პროდუქტის ნახვა შეუძლია და შედარების საშუალება აქვს. აქედან გამომდინარე, ეს მათთვის უკვე პრობლემას არ წარმოადგენს. 16% გაყიდულიაო თქვით, ქართველების წილი რამდენია აქედან? აქედან არის დაახლოებით 65% ქართველების, რომლებიც ძირითადად არიან როგორც საქართველოში, მოვაძიან თბილისში, მათ შორის და ცენტრში, მაგრამ უკვე აღარ უნდათ გამონაბოლქვიდან საცობებიდან გამომდინარე და ჩვენ უკვე ვახსენეთ, რომ ყველანაირ ბენეფიტს ერთ ადგილზე ვთავაზობთ და აქედან გამომდინარე სურთ, რომ ოდნავ მაინც მოშორები ცენტრიდან გამოვიდეთ, რომელიც არ არის შორს და უკვე ვახსენო 6-4 კილომეტრით დაშორებით არის ძველი თბილისიდან და ზაუსფლების მოედნიდან. ანუ მათი სურვილი რეალურად რის გამოც ჩვენთან მოდიან, არის პირველი ის, რომ აქვთ განცდა, რომ იცით რა, ამხელა გამონაბოლქვი და ესეთი დაბინძურებული ხარი არ მინდა. მეორე ის, რომ უსაფრთხოდ ვიცხოვრო და მესამე ის, რომ კონდეს ყველაფერი ერთ ადგილს. ეს ყველაფერი განაპირობებს ზუსტად იმას, რომ რატომ კონდეს ყველაფერი ცალცალკე, ცხოვრების ტემპი აჩქარებულია წინა წლებთან შედარებით, თუკი შემიძლია ფიტნესზე სხვაგან ვიარო და ცხენზე სხვაგან ვიჯირითო, მოდი ყველაფერი აქვე მაქვს და აქვე გამოვიდეთ. რა არის ამ ყველაფრის ფასი? თქვით რომ ძვირია იყო ესეთი დამოკიდებულება და რამდენად მზარდია ბოლო წლების განმავლობაში პრემიუმ მშენებლობა. აი როდესაც კლიენტები ჩვენთან მოდიან წინაზეც ვახსენე რა სიტყვა ძვირია ყოველთვის პასუხობ რასთან შედარებით. ანუ მაშინ უნდა უთხრო სამწუხაროდ ჩვენ ისე უხარესხოდ ვერ ვაშენებთ რომ ამაზე უფრო იაფი ფასი შემოგთავოს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია მათთვის როცა ხედავენ რომ კარგი ხარისხიანი და იდეალური გარემო იაფი ვერსად ვერასდროს ვერ იქნება და ეს ყველამ ძალიან კარგად იცისა. ნამაი ვაკე შემთხვევაში როგორია ვიცით რომ ინვესტორი არის ლიეტუელი გეგმავს თუ არა ამ მიმართულებით კიდევ პრემიუმ მშენებლობას საქართველოში რამდენად მიმზიდველია იმ პირველი პროექტიდან გამომდინარე გამოცდილებიდან გამომდინარე რაც აქვს საქართველოში კი ბატონო ლიეტუელი არის და რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს მისი პირველი ასე ვთქვათ კავშირი და გადაწყვეტილება იყო ემოციურ ფონზე დამოკიდებული ვინაიდან როდესაც ჩამოვიდა საქართველოში პირველად დაბრუნდა თავის ქვეყანაში უზომოდ შეყვარებული საქართველოზე და ზუსტად მაშინ განიზრახა და გადაწყვიტა რომ უბრალოდ ის ევროპული ხარისხი და მათი გამოცდილება ჩამოეტანა ჩვენთან ქვეყანაში და რასაკვირველია ის გეგმავს სამომავლოდაც ამის განვითარებას და აუცილებლად მომხმარებელს შევთავაზებთ სამომავლოდ სხვა პროექტებზე ვინაიდან ჩვენთან მომხმარებელი ანუ როცა ვსაუბრობთ ახლა ყველა ოპერატორებზე არის ის რომ იღებს მაქსიმალურად ენერგოეფექტურ შენობას, იმიტომ რომ ჩვენი შენობა შეესაბამება ევროპული B-კლასის ენერგოეფექტურ შენობას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და აუცილებელი, ვინაიდან ეს აისახება შემდგომ მათი ცხოვრების ხარისხზე და რასაკვირველი არის, ეს არ არის მხოლოდ თქვათ ფასადის სისტემა, ეს არის ერთიანი საინჟინრო გადაწყვეტილებები, რომელიც გამოყენებული გვაქვს პროექტში, ვინაიდან ეს არის ცენტრალიზებული იატაქვეშა გათბობა, რომელიც ხდება თვითონ უკვე მომხმარებელს. შეგვიძლია ნამაიოგის შემთხვევაში მინიმალური ფასი ვახსენოთ, რაც ინა შეიძლება ღირდეს დაახლოებით საიდან სადამდე მერყეობს ეს ყველაფერი. ანუ ნამაი ვაკეს შემთხვევაში უკვე გაყიდვების დაახლოებით 95% უკვე ესე ვთქვათ რეალიზებულია და გაყიდულია ფასიც რა თქმა უნდა, როგორც წევან სწორად აღნიშნა, არის ის, რომ რას იღებს და რაში იხდის მომხმარებელი ამ ყველაფერს. არის ის, რომ ხარის იღებს და შესაბამისად სხვასთან შედარებით შეიძლება იყოს ძვირი, მაგრამ როგორც ვთქვი წევან იღებს მაქსიმალურად მაღალ ხარისხს მასალებს, ასევე არის ერთიდან ხარისხზე როდესაც ვსაუბრობთ. წეგან ვისაუბრეთ, რომ ბევრი სხვადასხვა რაღაც იყრის ხო თავს ამ პროექტებში. თქვენ შემთხვევაში და შემდეგ უკვე სიმეტრიას შემთხვევაში რო გაგვიზიაროთ, მიზნობრიობა რა არის? რატომ ყიდულობენ? ანუ ეს ხარისხი მათ ჭირდებათ იმისთვის, რომ იყიცხოვრონ, თუ უფრო საინვესტიციო მიზნობრიობით ხდება შესყიდვა და შემდეგ იქიდან გაქირავებიდან ფული შომა? კი ბატონო, უპირველესად არის იმისთვის, რომ იცხოვრონ. იმიტომ რომ როგორც გითხარით, ეს არის გარემო, სადაც არის სიზღნარე, სიმშვიდე, სუფთა ჰაერი, ასევე ცენტრთან სიახლოვე, ეს ყველაფერი არის ძალიან მნიშვნელოვანი აი პრემიუმ ხარისხისთვის. შესაბამისად ყიდულობენ ზუსტად აი ამას, რომ არიან მშვიდ წყნარ გარემოში. შესაბამისად ყველაფერი, ანუ ეს ჩვენთან რასაც ყიდულობენ, ხო, მოიცავს როგორც გითხარით 1-დან 3 ადგილამდე საპარკინგი ადგილს, ასევე არის დამატებით სადგომის ტერიტორიაზე არსებული სათავსოები, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის. თვითონ ვინის ფლობელს აქვს 1-დან 3 ადგილამდე საპარკინგი. კი ბატონო, ვინის ფაში შედის უკვე მოყვება და მას დამატებით აღარ უწევს იმას ზრუნვა, რომ უნდა იყიდოს დამატებით ავტოსადგომი და ასე შემდეგ. ეს კომფორტი უკვე შექმნილი აქვს უმას ისედაც აქვს უკვე და მოყვება ვინას თავისი საპარკინგი ადგილი. ასევე არის მზის პანელები დაყენებული ჩვენთან, რომელიც ელექტროსადგური გამოიმუშავებს მზის ელექტროენერგიას და შესაბამისად გარე სივრცეებისთვის სადარბაზოების. კი ბატონო, ეს
ისიც რა თქმა უნდა მაქსიმალურად დიდ კომფორტს უქმნის მათ და შესაბამისად ეს ყველაფერი ერთიანობაში ქმნის. და შეჯამებისთვის სიმეტრიასაც. დავეთანხმები ნამაი ვაკეს წარმომადგენელს, რომ იდეაში ჩვენთანაც ძირითადი მომხმარებელი ვისკიდო საცხოვრებლად, თუმცა თუ გარემო საცხოვრებლის კომფორტულია, უკვე საინვესტიციო და თან დღეს უკვე წამოვიდა სხვანაირად შეხედულება, ადრე თუ ემოციურ ფონზე ყიდულობენ საცხოვრებლის საკლებს, ეხლა უკვე დათვლადია, სხვანაირად უყურებენ, უფრო ლიკვიდურობას უყურებენ. შესაბამისად, თუ რამდენად ხარისხიანია პროდუქტი და რამდენად ლიკვიდური შეიძლება იყოს მომავალში, ეს განაპირობებს, რომ გასაქირავებლადაც და საინვესტიციოდაც ყიდულობენ. თან იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი პროდუქტი არ არის ქართულ რეალობაში, არც ვილა რეზიდენსი და არც ნამაი არ არის ხო თანამედროვე ქართული და თბილისის მორგებული, განსხვავებული ევროპული ღირებულებისა და შესაბამისად ჩვენი პროექტები მომხმარებელი ნახულობენ ევროპაში და ანალოგებს, როცა პოულობენ უკვე საქართველოში, ცდილობენ, რომ შეიძლება თავის მომავალი შვილებისთვის და ოჯახის სხვა წევრებისთვის. გეგმავს სიმეტრია სხვა უბნების, სხვა ლოკაციების ათვისებას და ამ ტიპის მშენებლობის დაწყებას? სიმეტრია არის კლასიკური დეველოპერული კომპანია, შესაბამისად ჩვენ სხვა მიტყავს ყავს ინვესტორები, ჩვენ არ ვართ ერთი ინვესტორის დამოკიდებული, რამდენიმე ინვესტორი ყავს, შესაბამისად დღესაც გვაქვს მომავალში დაგეგმილი რამდენიმე აქტიური პროექტი, მათ შორის რა თქმა უნდა მსგავსი ტიპის პროექტი. ფილო რეზიდენს ხომ არ აქვს გეგმები გარდა იმ ტერიტორიისა, სადაც ხარ წარმოდგენილი, კიდევ სხვა ადგილები ან რა ტერიტორია შეიძლება იყოს ასეთი თბილისში? საკმაოდ დიდი და მასშტაბური გეგმებით ვართ, კი ბატონო, პირველად გავდივართ თბილის გარეთ, შეკვეთილის ტერიტორიაზე, 40 ჰექტარამდე ტერიტორია არის. ეს სასტუმრო პარაგრაფთან მიმდებარე, რომელსაც საკუთარი სანაპირო ექნება კილომეტრი და 200 მეტრის და ანუ ამ გეგმებთან დაკავშირებით მომავალში უფრო დეტალებს უფრო უკეთ მოგიყვებით და ასევე ვაკის ტერიტორიაზეც კიდე გვინდა რომ განსხვავებულ პროექტები შემოგთავაზოთ და მრავალფეროვანი გარემო, რომ გარდა რესორტული დასახლებისა შეიძლება თავერზე იყოს საუბარი, შეიძლება უფრო დაბალი განაშენიანების ვილებზე იყოს საუბარი, ანუ ის მრავალფეროვნება უკვე ჩვენ მრავალფეროვანი სეგმენტის ათვისების საშუალებასაც გვაძლევს. თუმცა ხალხს მოკლედ იჭერთ პრემიუმ. კი, აუცილებლად. ეს ყველაფერში თავიდან ბოლომდე, ხარისხშიც, ვიზუალშიც და ინფრასტრუქტურაში ეს ყველაფერი გამოჩნდება. ძალიან მალე დაუბრუნდებით ჩვენს მომხმარებელს და მაყურებელს ძალიან ბევრი სიახლეებით. გელოდებით მათ შორის ამ სტუდიაშიც. მადლობა თქვენი დროისთვის, მადლობა ჩვენ სტუმრებს საინტერესო საუბრისთვის. ბექა ფაშალიშვილი, ვილა რეზიდენსის გაყიდვების გუნდის ხელმძღვანელი, უჩა ქართველიშვილი კომპანია სიმეტრია დირექტორი და თინათინ ჯაფარიძე, ნამაი, ვაკე, გაყიდვების მენეჯერი სტუმრობდნენ.